ყოველ პარასკევს. არჩილმა დამირე. ანა ხო, გაიგეთ ერთხელა სამუდამო თუ არჩილის შესახებ არაფერს გაგება არ მაინტერესებს. წენასო თავი დავანებო კლუბების მეშინია. 10 საათზე. ისე დღეს მარტო ერთი დღეში ძალიან იოლი შემთხვევა ქონდა. ხო, სამაგეროდ სხვა რთული შემთხვევები გვაქვს წინ. ისე რა უკაბრაზა? ტელესერიალი. რაც მოხდა ყველაფერი мама შენის ბრალი. განქორწინება მინდა თან რაც შეიძლება მალე. ესეც ვიცოდი რომ განქორწინება გინდა, მაგრამ შენ და სამწუხაროდ რაც შეიძლება მალე არ გამოვა. მომის მინდა დედაშენი რაღაცებს ბოდავს არ დაუჯერო. გოგონა გარეუბნიდან. ხადაშორის პროდიუსერიც მევიყავი, ავტორიც მევიყავი, მე დირექტორის მოადგილე, ცოტა ხანი დირექტორიც და მე დაიხურა ხი. ვეღარ გავხსნ. ოდიგის ყიდული გამოჩნდა. ისევ ის კომპანია, რომელიც იყო.